მოგესალმებით ყველას, თქვენ უყურებთ Food Forge-ის, მე ვარ ნუცა კოპალიანი. დღეს გადაწყვიტე მოგიმზადოთ ისეთი კერძი, რომელიც მე ბავშვობაში ძალიან მიყვარდა. ახლა უყვართ ჩემს შვილს და სხვათა შორის მხოლოდ ბავშვებს არ უყვართ, იმიტომ რომ მე ამ კერძით ხშირად მომიწონებია ხოლმე თავი სტუმრებთან. რომ გითხრათ, არ ვიცი ამ კერძის ზუსტი სახელი, იმიტომ რომ ჩვენ ბავშვობაში მუდმივად ვეძახდით ხოლმე ზამბარა კარტოფილებს. და დღემდე შემორჩა ასეთი სახელი. ხო, რატომ ზამბარას? იმიტომ რომ აი ზამბარების გაკეთებაში დღეს დამეხმარება აი ასეთი, ნახეთ, ჯადოსნური ჯოხი დავარქვათ. არც ამას არ ვიცი მართლა რა ქვია, ჩვენ ვეძახდით ხოლმე კარტოფილის ამოსაღრუტნი, აი ესე. რეალურად ეს კარტოფილის ამოსაღრუტნი, ანუ ჯადოსნური ჯოხი დღეს რა დამეხმარება? ეჭვი მაქვს, რომ ძალიან ბევრს აქვს ოჯახში. არ ვიცი რამდენად ხმარობთ იმ კერძის მომზადებაში, რომელსაც მე დღეს მოვამზადებ, მაგრამ თუ არა, შეგიძლიათ რომ დღეიდან გამოიყენოთ. თუ არ გაქვთ, სხვათა შორის მე რამდენჯერმე წავაწყდი მშრალ ხიდზე. ასევე მე დამაინტერესა და რაიმე თანამედროვე ვარიანტი თუ არსებობდა აი ამ კარტოფილის ამოსაღრუტნის და ინტერნეტში რომ მოვძებნე, აღმოჩნდა რომ გაუმჯობესებიათ. Ну, ასეთი პრინციპია, მაგრამ ცოტა განსხვავდება. ხო, მოკლედ ახლა გადავიდეთ რა არის მთავარი ინგრედიენტები, რომ მალე გაჩვენოთ ეს ჯოხი როგორ უნდა გამოვიყენა დღეს. ინგრედიენტები არის ისეთი, რომელიც თითქმის ყოველთვის გაქვთ სახლში. მით უმეტეს თუ ბავშვი გყავთ ოჯახში, არაფერი განსაკუთრებული არ არის ისეთი, რომ სპეციალურად მოგიწიოთ საყიდლებზე წასვლა. არის კარტოფილი, მე ავიღე დღეს 8 კარტოფილი, ოხრახუში, ხახვი, საქონლის ხორცის ფარში გატარებული, ზეთი და მარილი. ძალიან ცოტა ინგრედიენტია იმისთვის, რომ ძალიან უცხო და ბავშვებისთვის სახალისო კერძი გამოგვევიდეს. პირველ რიგში მოვამზადებ ფარშს, ამისთვის ერთი ხახვი, რომელიც უნდა დავჭრა. შემდეგ ინგრედიენტი არის ოხრახუში, რომელიც შეგიძლიათ არ გაუკეთოთ ხორცის ფარშს და კერძს მოყაროთ ზემოდან. მაგრამ რატომღაც ბავშვებს არ უყვართ ხოლმე, ესე ხედავენ წვანილს ზემოდან, ყოველ შემთხვევაში ჩემი შვილი ასე არის და მე ვუკეთებ ხორცის ფარშს შიგნით. ამ შემთხვევაშიც არჩევანი თქვენზე. ხახვი და ოხრახუში დაჭრილი სად არის? ცოტა შედარებით დიდ ჯამს ვიღებ, იმიტომ რომ უნდა აურიო კარგად აი ჩვენი გატარებული საქონლის ხორცი. კარგად შევურიოთ. და არ დაგვავიწყდეს მარილი. მე იცით ალბათ რომ ხმარობ ჰიმალაის მარილს. ეს უნდა ვუქნათ გემოვნებით. შიგ თავსი უკვე მზად არის, მაგრამ სად უნდა მოვათავსოთ ეს? აი ამას ახლა განახებთ, იმიტომ რომ ახლა იწყება ყველაზე სახალისო ეტაპი აი ამ ჩემი ჯოხის დახმარებით. ნახეთ. ხო, რა შეიძლება კარტოფილებს მე შევარჩიე შედარებით საშუალო ზომის, უფრო მომრგვალო კარტოფილს თუ არჩევთ, უფრო მარტივი იქნება ამ კერძის მომზადება. ნახეთ, ჩემი ჯოხი ძალიან უყვარს ნიკოს ეს პროცესი, ისე ხალისობს ხოლმე, მაგრამ ეს კი მიყვარს. ნახეთ. ავიღებთ შუა გულში კარტოფილის და შემდეგ აი ამ ჩემი ჯადოსნური ჯოხით აი ესეთი ზამბარები გაკეთდება. აი ბოლომდე უნდა გამოვიდეს. სად არის? ნახეთ, ახლა ეს ამოვაძრობთ და ახლა იწყება ზამბარების გაკეთება. აი ნახეთ, გიჟდები აი ამ ზამბარებზე. ნახეთ, სულ ძალიან კარგ ხასიათზე მაყენებს. აი ნახეთ, რა საყვარელია, ძალიან უყვართ ბავშვებს. აი ესეთი ღრმული გაკეთდა იმისთვის, რომ ჩვენ გემრიელი შიგთავსი მოვათავსოთ. და თან ნახეთ, ბავშვებს უწვავთ ამასაც და ამასაც, რომელშიც არის ხორცი. და აი ამის ხათრით ძალიან გემრიელად ჭამენ ხოლმე აი ამ ბურთებსაც. ასე უნდა გავაკეთოთ მოკლედ ყველა. გეუბნებით, მართლა ჯადოსნური ჯოხი არის. ისე მოწონთ ხოლმე. ჩემს სტუმრებს ვერ ხვდებიან საიდან გამოდის ეს ზამბარები და მე ვუხსნი რომ აიცით მე ესეთი ჯოხი მაქვს სპეციალური და ძალიან ბევრს ვთქვამთ რომ აა უი ეგეთი ჩვენც გვაქვს სახლში, ოღონდ არ ვიცოდი რა უნდა გავაკეთო ამით. მე ხე გეცოდინებად. აი კიდევ ხალისობა. წავიდა ჩვენი ზამბარები. მე ხე ეს აყვარელია.
აი ჩვენი საყვარელი ზამბარები უკვე მზად არის. აქ ხა ავიღებთ ჩვენ. აი ამ ხორცის ფარს და აი ამაში ეს ჩავტენით. შიგნით მოვათავსებთ. შეგიძლიათ ხელითაც გააკეთოთ, შესაძლოა უფრო მოსახერხებელი იყოს, რომ კარგად გაიტენოს ხორცით. ნახეთ. მოკლედ მაქსიმალურად ეცადეთ, რამდენსაც დაიტევს, იმდენი ხორცი მოათავსოთ. ეს კარტოფილი არც გასკდება და არც არაფერი მოუვა შეწვის დროს. და ამ ხორციან კარტოფილებს ვდებ თუნუქის ფირფიტაზე, რომელსაც მე უკვე დავასხი მცენარეული ზეთი. უმჯობესია რომ ღუმელში შევწვათ ყოველ შემთხვევაში ეს ბურთები. აი ამ ზამბარებს ყოველთვის წვავ ცალკე, იმიტომ რომ ცალ-ცალკე ვაბრუნებ ხოლმე, რომ მოკლედ არ დაიშალოს. და ღუმელში კიდევ ეს ხორცი კიდევ უფრო კარგად გამოცხვება. ჩვენი კარტოფილი ხორცის შიგთავსით მზად არის. მე მოვათავსე თუნუქის ფირფიტაზე. შემდეგ მცენარეულ ზეთს ეს ფუნჯი, რომელიც ძალიან მომწონს და კარგად ხმარობ, ნახეთ. აი. კარგად რომ შეიწვას და დაიბრაწოს და ერთფეროვნად რომ გამოცხვეს, აი, ესე წავუსმევს ეს. 20-30 წუთი საკმარისია, მაგრამ მაინც ყურადღებით იყავით, რომ არ დაგეწვათ და ერთფეროვნად გამოცხვეს. სანამ ჩვენი კარტოფილის ბურთები ცხვება, ამასობაში ჩვენი ზამბარები არ დაგვავიწყდეს. მე ტაფაზე დავასხი მცენარეული ზეთი. გითხარით, რომ ყოველთვის ცალკე ვწვავ ხოლმე, რომ ფორმა არ დაკარგოს. ესე დაიბრაწება. ძალიან ბევრი ზეთი არ არის საჭირო სხვათა შორის. ცოტა საკმარისია. მოკლედ, ჩვეულებრივად შეჭვით, როგორც კარტოფილს უწოვთ ხოლმე, თქვენ ბავშვებს უბრალოდ ასეთი სახალისო ფორმა აქვს და ძალიან მოსწონთ. ცოტა ხანში დავუმატებ მარილს. და ბურთებსაც სჭირდება მარილი, მე მგონი დაგვავიწყდა, მაგრამ არა უშავს, ეს არ არის პრობლემა. ძალიან ცოტა გემოვნებით, იმიტომ რომ ხორცად საკმარისად ვუქენით. აი, ნახეთ. ჩვენი ზამბარე კარტოფილები ელოდება თავის ბურთულა კარტოფილებს იმისთვის, რომ კერძი შეივსოს. ხორცთან ერთად კარტოფილი უკვე მზად არის. მე 20 წუთი გავაჩერე, თუმცა შემდეგ 15 წუთი დავამატე. არიფიქროთ, რომ ეს ამდენი მცენარეული ზეთია, უბრალოდ ხორციც გაითვალისწინეთ, რომ უშვებს ცხიმს ცოტას და წვენსაც. მოკლედ, ახლა გადმოვავაგებ ამ ჩვენს კარტოფილებს, ნახეთ. თქვენ შეგიძლიათ ტაფაზეც შეწყვეთ. არ არის პრობლემა, რომელიც უფრო მოგიხერხდებათ. აი, ნახეთ, ისე ჩავდოთ. დარწმუნებული ვარ, რომ ბავშვებს ძალიან მოეწონებათ, იმიტომ რომ აი ზამბარები არის ჯერ ძალიან სახალისო, თან მაინც შემწვარი კარტოფილი გონია, რომ ყველას უყვარს. მოდი ახლა გავსინჯავ. ძალიან გემრიელია. ჩემი შული რატომღაც უხელით ჭამს ხოლმე და თან ძალიან ერთობა, მაგრამ თავარია რომ ჭამს. როგორც წესი შიგნით ხორცაც აქვს ხოლმე ზამბარის ფორმა. ეხა ეს მაინტერესებს. აი, ნახეთ, ედავთ. ხორცმაც მიიღო ზამბარის ფორმა. მე მგონი ესეთი სახალისო კერძი გამოგვივიდა დღეს, რომელიც თქვენს ბავშვებს აუცილებლად მოეწონებათ, რა თქმა უნდა, ჩემი ჯადოსნური ჯოხის დახმარებით, რომელიც თუ გაქვთ სახლში, მოიძიეთ და თქვენც სცადეთ, მაინტერესებს როგორი გამოგივათ. რაც შეეხება დოზებს, სულ ძალიან ბევრი კითხვა მოგვდის, სად ვნახოთ, როგორ ვნახოთ რეცეპტი და კიდევ ერთხელ განმარტავ, რომ ჩვენი მთავარი პლატფორმა არის food4.g. იქ შეგიძლიათ ნახოთ როგორც ეს რეცეპტი, ასევე სხვა რეცეპტები და რა თქმა უნდა ვიდეოს ქვემოთ არის ბმული, რომელიც ავტომატურად გადაგიყვანთ ძალიან მარტივად food4g-ზე. დროებით.